Kutaisis eronul sanavigatsio sistemashi sheqvanis miznit savele aghzeriti samushoebi daizgo. Sajaro reestris savele operatorebi Kutaisis sazogadoebrivi mnishnolobis qvela geografiul monatsvebs aghzeren. Proyektis mizania sanavigatsio sistemebsa da tsifrul rukebze gamosakhuli interesis obyektebi, adgilobrivi da utsqveli turistebistvis, gatsilebit tsnobadi da yulat mosadzebni gaghdes. Amas garda saagento informatsias msoplio lider sanavigatsio kompaniebsats TomTom-sa da Google-s miazudis. Ახცერთ როგორც ასე ვთქვათ განთავსების ობიექტების მომსახურების ყველა ტიპის ობიექტს რომელიც ემსახურება ყველა ტიპის ადამიანს მისამართი სადმდებარეობს უზოდ ესათვის ობიექტი ასევე საკონტაქტო ტელეფონი მეილი სოციალური ქსელი რომელიც სოციალური ქსელიც აქვს აი ყველას ვუთითებთ რომ იყოს ადვილი დასაკავშირებელი Savele operatorebi aseve sagzao nishnebis aghzeras ganakhortsieleben, rats Kutaisis GPS sistemis gaumjobesebas, adgilmdebareobis identifitsirebasa da danishnulebis adgilamde, misasvleli optimaluri marshrutis sherchevas emsakhureba. Ასევე ჩვენ ანუ ობიექტებთან ერთად ახვწერთ საგზაო ნიშნებს, ანუ ეს კეთდება GPS სისტემისათვის, ავტომობილებში იქნება ჩაყენებული GPS სისტემა, რომ როდესაც თქვა შეარჩია მისთვის მნიშვნელოვანი ობიექტი, ესე ვთქვათ, იქ როცა მიუთითებს მისამართს, თვითონ დაუგეგმავს, რომელი გზით მივა, უფრო კარგი რომელი არის მოკლე მარშრუტს დაუგეგმავს, რაც არის მნიშვნელოვანი ეს საქართველოსთვის ცოტა ისეთი ფონება არის, ნამდვილადაც უცხოეთში ყველა მიჩვეულია და ანუ ერთი სიტყვით ნამდვილად კაი პროექტი არის. ეროვნული სანავიგაციო სისტემის შექმნისა და განვითარების პროექტზე მუშაობა საჯარო რეესტრის ეროვნულმა სააგენტომ 2017 წელს დაიწყო. ამ ეტაპზე ქვეყნის მასშტაბით ჩავესხვის სანაპირო ზოლის შიდა ქართლისა და ქვემო ქართლის მსხვილი დასახლებული პუნქტების, ასევე შიდა საქალაქო და მაგისტრალური საავტომობილო გზების გარკვეული მონაკვეთების საველე აღწერა უკვე დასრულებულია. ველოდით ანუ წარმატებას და მივაღწიეთ ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ უკვე მადლობის წერილს მოვიდა ტომტომისგან და ველოდებით რომ კიდევ უფრო მეტ წარმატებას, რადგან ეს იქნება სამთავრობო პროექტი არის, პრემიერ მინისტრის ინიციატივით ხორციელდება და საკმაოდ დიდ წარმატებას ველოდებით და უკვე თითქმის მივაღწიეთ ამ შედეგს. პროექტის დასრულების ვადები უცნობი არის, იმიტომ ჯერჯერობით უცნობია, იმიტომ რომ უკვე ეტაპობრივად ხდება მათი აღწერა ქალაქების მიხედვით. ალბათ ერთ წელი კიდე იქნება ეს პროექტი, რომ მთლიანი საქართველო მოიცვას. საჯარო რეესტრის თანამშრომლები ვიზიტის დროს დაახლოებით ორ თვეს ასახელებენ. მათი განმარტებით სამუშაოების ფარგლებში პირველადი მონაცემებით 20000-ზე მეტი ობიექტის აღწერა მოხდება.